გამარჯობა კიდევ ერთხელ წრის შემდეგ ვბრუნდებით სტუდიაში ყავს ჩვენთვის ძალიან პატივცემული და ყველასათვის ძალიან საინტერესო სტუმარი რომლის სტუმრობა ჩვენს გადაცემაში ყოველთვის იწვევს ძალიან ცოცხალ ინტერესს ბევრი მაყურებელი გთხოვს რომ ბატონი თემური დაპატიჟეთ და აბრუნეთ სტუდიაში გამარჯობა ბატონ თემურ გილოცავთ გასულშობა ახალ წელს და ნათლისღებოს გისურვებთ სიკეთეს ბედნიერებას თქვენს ოჯახს და თქვენს სამეგობროს. მადლობა. მოგწეფებათ. გვიხარია თქვენთან ერთად ყოფნა. თქვენ ნახეთ ჩვენი ცოტა ქაოტიური, მაგრამ საკმაოდ დინამიური იმედია პირველი ნაწილი, ის თემატიკა, რომელიც გაიშალა, დარწმუნებული ვარ საზოგადოებას აინტერესებს თქვენი შეხედულებები როგორც შიდა პოლიტიკურ, ასე გლობალურ გეოპოლიტიკურ თემატიკაზეც, ბურთი დამოედანი თქვენია, რომელი თემაც გნებავთ, რომელიც იქნა განხილული პირველ ნაწილში ან თითოეული მათგანი აირჩიეთ და მე და შოთიკო გეტყვით ბანს. კი ბატონო, დიდი მადლობა, მე ვესალმებით ელემაყურებელს. იქნებ იმ თემით გავაგრძელოთ, რომელთაც მაშინ წინა გადაცემა შეწყდა. თუ გახსოვთ, მაშინ იყო ეგეთი საკითხი, რომ მაშინ როდესაც მსოფლიოში არის დოლარის დომინაცია, როგორ შეიძლება ისეთი სახელმწიფო როგორც საქართველოს და შემდეგ მოახდინოს რაღაც შიდა ეგეთი გარკვეული ცვლილებები, ანუ ახალად გახსნილ ალაყაფის კარებში შეაბიჯოს, რომელსაც ქვემ მრავალპოლიციანი მსოფლიო. ამ კითხვაზე შევეცდები თან კითხვით და თან პასუხით უპასუხო მსმენელს. პირველი პასუხი არის ის, რომ დოლარის დომინაცია განპირობებულია ეგრეთ წოდებული სასახელო საბუნდო ბირჟების განკარგვის შესაძლებლობით შეერთებული შტატების და გაჩნდება თუ არა სხვა ალტერნატიული პოლისები დოლარის დომინაციის შეგვიძლია ვისაუბროთ უკვე როგორც ისტორიულ მოვლენაზე. და მეორე, რას ფიქრობს თვითონ ის დაუშვათ ბიზნესის ის წარმომადგენლები, რომლებიც ვერ წარმოიდგენენ სხვა ვარიანტს, შემიძლია უბრალოდ შეკითხვა დავსვა, როგორ წარმოუდგენია, ესე იგი, ადამიანს, რომელიც ვერ წარმოიდგენს დოლარის გარდა სხვა შესაძლებლობას, უბრალოდ კითხვას ვსვავ. წარმოუდგინოთ, რომ ესე იგი, BRICS-ის სისტემაში შეიქმნა, ეგრეთ წოდებული, ვთქვათ, პირობითად ახალი ფულის ციფრული ეტალონი. რა მაქვს ხედველობაში, რომ ეს ციფრული ეტალონი არც ერთ სახელმწიფოს არ ეკუთვნის ციფრულ ეტალონს განსაზღვრავს მათემატიკური მოდელი, რომელიც კონკრეტული ქვეყნების ეკონომიკით იქნება განპირობებული და ყველა ქვეყნის ეროვნული ვალუტა დარდება აი ამ რეალური ეკონომიკით შემდგარ, როიტყვან, ფულის ერთეულის ღირებულებით ნაწილზე. ესე იგი ფაქტიურად ყიდვა მინდა გაყიდვა, ვადარებ ჩემთანაც კონკრეტულ ჩემი უკვე ეკონომიკური მონაცემებით და აქ არ აქვს მნიშვნელობა სახელმწიფოს სიდიდეს, იმიტომ რომ იქ ყველაფერი პროპორციებში ითვლება პატარა სახელმწიფოს უდიდესი რეალურად იქ არის ძალიან კარგი მოდელები, რომელთაც შეიძლება ზუსტად განისაზღვროს. ციფრული მოდელი მეუბნება, რომ ჩემი ლარი დღეს არის აი მაგალითად აი ამ ეტალონთან მიმართებაში 0.8 თუ 1.2 და ყიდვა გაყიდოს ამ BRICS-ის სისტემაში და ყველა სხვა დანარჩენ ქვეყანაში, რომელიც გამოდის ეგრეთ წოდებული ტრადიციული სასახელო საბუნდო ბირჟებიდან თავაზობ ჩემ ვარიანტს, ან უпростоრად თავაზობ ჩემ საქონელს და ყიდვა გაყიდვა წარმოებს აი ამ ახალ ეტალონში. შესაბამისად რა მოუვა იმ დაუშვათ BlackRock-ის თვალში შემდეგ დაგროვილ 17 ტრილიონს და ყველას ასეთ მსგავს კომპანიებს თვითონ გასცენ პასუხი. ანუ ისე ჩამოიშლება ეს სისტემა, როგორიც იქნება ალტერნატივა. ხო ასეა? შესაბამისად ყველაფერი ისევ გაწონასწორდება, რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ სისტემა მუშაობს ზიარი ჭურჭელის პრინციპით და სადაც კი გადადინება მოხდება, ყველა დონე გათანაბრდება იმის მიხედვით, თუ როგორია ეს ზიარი ჭურჭელი. ამ შეიძლება ერთი კითხვა პატარა, იმიტომ რომ მე მხატვარი ვარ, არა ვარ ეკონომისტი და გამიჩნდა და შენ შეგიძლია კუპიროების ხატვა. მე შემიძლია დაუხატო, ხო? კი ბატონო. ხო და რა მაინტერესებს ისიც რეალური ფასი, ფულის ასე ვთქვათ, ხო? ხო განისაზღვრება იმითი კიდე აი რა წიაღისეული აქვს სახელმწიფოს, ანუ მის უკან დგას, ხო? წინათ ეს ოქროს ეტალონი იყო, ხო? ხო და აი თქვენი სახით ციფრულ ეტალონს ასე ვთქვათ, რაღაცა შეთანხმებას ასე ვთქვათ, ხო? ამ შემთხვევაში ხო არ მოხდება ის ამბავი, რომ ვთქვათ რუსეთის ფედერაცია, რომელიც უზარმაზარ ტერიტორიაზეა და დაახლოებით 30%-ზე მეტი წიაღისეული მის ტერიტორიაზე არსებობს, ხო? ის გახდება საკმაოდ წინ წაიწევს ამ ესე იგი ფასში, ხო? კი ბატონო, მე იმიტომ გითხარით პროპორცია, სახელმწიფო ტერიტორია, მასში არსებული რესურსების
შეფარდება პროპორციულად იმ სახელმწიფოსი, რომლის ეკონომიკურ ღირებულებასთანაც აბართ. პირობითად თუ რუსეთის ტერიტორია არის ამდენი მილიონი ჰექტარი პირობითად და მასში ღირებულებათა სისტემა შეადგენს რაღაც ღირებულებას, როგორ შეეფარდება აი ამ მეორე სახელმწიფოს ღირებულებათა, მათ შორის მოსახლეობის და ეკონომიკური აქტივობის წონადობას. ანუ აქ პროპორციებში დაითვლება და ეს ვინ რამ ხელა. ამიტომ აქ რომ ჩვენ გქონდეს სწორი წონასწორობა და აქ რომ არ იყოს დიდის და პატარის შეფარდება, პროპორციებში უნდა დაითვალოს სისტემა. ანუ მთავარი ალგორითმი როგორია? შესაბამისად, სამართლიანი ალგორითმი არის ის ალგორითმი, რომელიც ითვალისწინებს ამ პროპორციებს და არა მხოლოდ რაოდენობათა სისტემას. ანუ ღირებულებათა და რაოდენობათა სისტემა გამოდის ინტელექტუალურ საკუთრებას. ვერ აწონით, ხო არ არის ეგეთი სასწორი, რომელზეც დადებთ, არ არის ამის განსაზღვრება მისი პოტენციალი. დიდი მადლობა. მეც ახლა მაგ სფეროში რაღაცა თქვენზე ნაკლები, მაგრამ გამეგება და მიმუშავია და რამდენიმე კითხვა მინდა დაგისვათ. აი, როდესაც მე ჩემს უფროს მეგობარს აკადემიკოს სერგეი იურიევიჩ გლაზევს, რომელთანაც მაქვს ბედნიერება რეგულარული ურთიერთობისა, ვკითხე რა ურჩევნია მას, ეგრეთ წოდებული ფიატური ფული, ანუ მიუბმელი, როგორც ახლა თუ მიბმული ოქროს სტანდარტი იქნება ეს თუ თქვა რაღაცა სხვა სტანდარტი რომლის იდეებსაც ახლა თქვენ აღღერებთ ხომ ანუ ბრეტონ ვუდსის კონფერენციამდელი იმის აღდგენა თქვა ფულის რაღაცაზე მიბმა ხო ბატონმა გლაზიევმა რომელიც არის რენეგატი დისიდენტი რატომაც ერქვა მთელი ეს წლები პუტინის პამოშნიკ დამხმარე თანაშემწე მაგრამ არასდროს არავინ არ უსმენდა ხო იყო სულ აფსაიდში და სისტემურად მეცნიერულ დონეზე აკრიტიკებდა პუტინის პირველი 20 წლის არასწორ მონეტარულ პოლიტიკას რომელსაც გრეფი მართავდა და ნაბიულინა და ასე შემდეგ ხო და მე მის აზრს ძალიან დიდ პატივს ვცემ მას როგორც პიროვნებას კონსერვატორია მართლმადიდებელია კი არა ტრადიციონალისტია პატრიოტია თავის ქვეყნის თუმცა თვითონ უკრაინიდანაა წარმოშობით როგორც მესმის და მაგრამ ჩემთვის რაც თავარია ეხლა მე არა მაქვს დოქტორის წოდება მაგისტრის წოდება მაქვს ბიზნესის მართვაში და ფინანსებში და ის აკადემიკოსია და ჩემთვის ის როგორც მეცნიერი ნუ ერთ-ერთი ყველაზე ფასეული არა თუ რუსეთში არამედ სოფლიოში ბატონმა გლაზიევმა მე მითხრა რომ ჩემის აზრითო ფიატური ფული ჯობია იმიტომ რომ ხელები უფრო გახსნილი აქვს სახელმწიფოსო თუ კი მას ეროვნული მთავრობა ყავსო იმისთვის რომ სწორად წარმართოსო ეკონომიკის განვითარებაო ვიდრე რამეზე მიბმაო და რო უთხარი დამისახელეთ ყველაზე წარმატებული ფიატური ფულის გამოყენების მაგალითი მეთქი მითხრა რომ ჯერ მითხრა რომ იოსებ სტალინზე მაგარი ეკონომიკური სასწაული არავის არ მოუხდენიაო და ამიღწერა ეს სისტემა ორი ფულისა რომელიც სტალინის დროს იყო ინდუსტრიული სამრეწველო ფული და ფული მოსახლეობისთვის და ჩვენმა მეგობარმა და ძალიან დიდმა მოაზროვნენ და არაჩვეულებრივმა რუსმა პატრიოტმა და საზოგადო მოღვაწემ საშა ალექსანდრე გალუშკამ დაწერა ამ შემთხვევაზე ბესტსელერად ქცეული წიგნი, რომელსაც ქვია ზრდის კრისტალი, კრისტალ როსტა, რომელშიც ბევრი ექსპერტის აღიარებით აღწერა სტალინომიკა ყველაზე მაგრა და ვინმეს თუ არა აქვს ეს წიგნი, გიჩვენოთ რომ გამოიწეროთ და წაიკითხოთ საბავშვო ზღაპარევით იკითხება საშაც ჩვენი მეგობარია და მე მომიყვა ჩინელების მაგალითზე და ესე ფაქტებით დენსიაობინიდან მოყოლებული დამილაგა რატომ მიაღწია ჩინეთმა იმ ეკონომიკურ სასწაულს სწორედ ფიატური ფულის მეშვეობით. ეხლა ამ ჩემამდაობდა კითხვაში მოდით შევაჯამებ რა, აქედან გამომდინარე თქვენი ეს კონსტრუქცია ან იდეა რომელსაც აღღერებს, ხომ არ დააკარგვინებს ორი კითხვა მაქვს, ხომ არ დააკარგვინებს ამა თუ იმ სახელმწიფოს იმ მოქნილობას, რომელიც მას აქვს ფიატური ფულის პირობებში, ეს პირველი შეკითხვა. და მეორე, შეუძლია თუ არა თქვენი კონსტრუქციის გამოყენება დამოუკიდებელ სახელმწიფოს, თუნდაც ისეთ პატარას და სუსტ, როგორც ჩვენი. აი ორი კითხვა. კი ბატონო, პირველი კითხვა, მაშინ როდესაც აი ამ ეკონომიკებს განვიხილავდით ჩვენ მოდელირება, ეგეთი ზუსტი მოდელირება, როგორც შეიძლება სისტემის ალგორითმული მოდელირება, არ არსებობდა ეგეთი მათემატიკური მოდელები, რომლებიც დღეს უკვე გახდა შესაძლებელი. ამიტომ ეს სისტემა, რომელზეც მე ვსაუბრობ, ჯერ ცხადია გამოცდილი არ არის და ამას ჭირდება რომ იტყვენ ისე ჯერ ჭირდება მოსინჯვა სისტემაში როგორ მუშაობს
და მერე უკვე გაშვება იმიტომ რომ ალგორითმში რა პარამეტრები მიიღებენ ესე იგი საბოლოო ღირებულებით გათვლაში და რამდენად ეს სამართლიანი ღირებულებებია მაშინ შეიძლება იყოს ყველა ვარიანტის შემოთავაზებიდან მხოლოდ სამართლიანობის რეალურად სამართლიანად ახდენს ამ გათვლას თუ არა და აქედან გამომდინარე ალგორითმი არის მოქნილი სისტემა რომელშიც ყველა სახელმწიფო შეთანხმდება აი ამ სისტემაში მონაწილე რომ ამ ალგორითმში ეს თუ ეს პარამეტრი სამართლიან თუ არ სამართლიან ზომავს ამათვე მაჩვენებელს. ამიტომ იქ ოქროა რეალური ეკონომიკა რომელიც უნდა იყოს აუცილებლად მათ შორის ინტელექტუალური საკუთრება რომელიც დღეს ჯერ კიდევ მისი გაზომვის შესაძლებლობა არც თუ ისეთი ადვილია, იმიტომ რომ მისი ღირებულებითი წონა რეალურად როგორ გითხრათ მხოლოდ თეორიული პოტენციით შეიძლება განისაზღვროს, მაგრამ მისი საბოლოო შედეგს ვერავინ ვერ უტყვის. მაგალითად იგივე რომ მაგოთ YouTube-ის ოცნება იყო ყოლოდა 1 მილიონი მნახველი თვეში. და მას ყავს მილიარდობით მნახველი ისე რომ ამის გასვლა იყო ძნელი. შესაბამისად ალგორითმი რამდენად ითვალისწინებს და აკეთებს მერე კორექციას, როდესაც ღირებულებათა სისტემაში უკვე ბრუნთა რიცხვი იზრდება, ანუ რა არის ტახომეტრი ზუსტად ზომავს ბრუნთა რიცხვი როგორ იცვლება. ხო, ანუ ტახომეტრული სისტემა, რომელიც აი ამ ცვალებადობას ზუსტად გაზომავს, ამაზე იქნება ცხადია დამოკიდებული. რაც შეეხება ასე პატარა საქართველოს როგორც არის ჩვენი სახელმწიფო, ცხადია რომ ესე იგი ასეთ სახელმწიფო შეძლებს ამის გამყოლეს მხოლოდ სუვერენული სახელმწიფოს სტატუსში, იმიტომ რომ ნებისმიერ სხვა შემთხვევაში ან თქვენი აზრით ბოდიში ამ იდეის განხორციელება შესაძლებელია არა საერთაშორისო შეთანხმების მასშტაბში, არა მარტო, არამედ ინდივიდუალური სახელმწიფოს მასშტაბში. რა თქმა უნდა. რომელ თქვენ ნაშრომში არის აღწერილი ეს თქვენი იდეა? არა მაქვს ჯერ ეს ნაშრომში გამოქვეყნებული, ამას ახლა მე პირველად ვაჟღერებ თქვენ ტელევიზიაში. ჩვენ გაეროს გადმოტანა გვინდა ქუთაისში, ასე რომ მივესალმებით ნებისმიერ აუთენტურ ქართულ იდეებს. ეგედია მე ძალიან და ვაძლევთ ჩვენ თავს უფლებას ესეთი აზროვნებისა, რომ ქართველებს შეგვიძლია რაღაცა ორიგინალური და ახალი, ამიტომ თუ ამას ხაღალზე დადებთ, მე როგორც დილეტანტი თქვენ სფეროში სიხარულით წავეკითხავ ამ თემას. და პირველ ჩემ კითხვაზე პასუხი რომ დავამთავროთ, ანუ თქვენ თვლით რომ მიბმა ამა თუ იმ ფორმით შეფასების ერთეულებზე არ დააკარგვინებს სახელმწიფოს იმ მოქნილობას, რომელიც აუცილებლად გვჭირდება, რომ როდისმე ამორმოდან ამოძრა. რა თქმა უნდა, თან ხომ არსებობს, ნახეთ მეორე არჩევანიც, ნახეთ კიდევ რატომ არ დააკარგვინებს. იმიტომ რომ ყველა მოთამაშე სუბიექტმა იცის რომ არსებობს კიდე ეგრეთ წოდებული სხვა პოლუსები დედამიწაზე, ამ ერთ პოლუსიანი აღარ დედამიწა, რომელ პოლუსით შეიძლება მე უკვე თუ არასამართლიანობა დავიჭირე შემართებაში მე ვარ სუვერენული სახელმწიფო, პოლუსი გადავათამაშე და სხვა ურთიერთობები სხვა სახელმწიფოსთან დავიჭირო, იმიტომ რომ აქ გრძნობ რომ სამართლიანობის მომენტი რაღაცაში ვერ შედგება. თუ ამას ექნება უკვე მიმბაძველობითი ხასიათი, ალგორითმის ავტორები თვითონ მიხვდებიან რომ აქ უკვე გასათვალისწინებელია, რადგან ისინი კარგავენ მოთამაშეებს, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს თამაშის სივრცეში. ამიტომ დაჩაგრვის მომენტი აქ ვერ იმუშავებს, რადგან არაერთპოლუსიანია მსოფლიო და ეს არის ერთ-ერთი დიდი მიღწევა. მე იმედი მაქვს ვიყო ანუ ეს დეკოლონიზაციის ერთ-ერთი ინსტრუმენტია, ხო? მე იმედი მაქვს ვიყო ამ გაზაფხულზე ან ზამთარშიც მოსკოვში ისევ როგორც მოღალატე სამშობლოსი, ხო და თუ სერგეი იურიევიჩი შეხვდები სიამოვნებით ამ იდეას გამოვიხილავდი, მანამდე თუ რაღაც ანოტაცია მექნება თუნდაც ერთ გვერდზე, მე ვეცდები რომ ჩემი გლეხურ გლეხური ენით მასე ზაუხსნა და მისი აზრიც მოვისმინო, მე მგონია რომ საინტერესო იქნებოდა, ალბათ დამეთანხმებით თუ ვიტყვი რომ ასეთ შემთხვევაში საქართველოს მთავარი ვალუტა სასმელი წყლის კოლოსალური რაოდენობა უნდა გახდეს, რომელიც ჩვენ მსოფლიოში ერთსულ მოსახლეზე ყველაზე მეტი გვაქვს თუ არა. მათ შორის ჩვენ გვაქვს აი ერთ-ერთი კიდევ ჩვენი ჯილდო არის ალბათ ის რომ გეოგრაფიული ნიშნის მიმართულებით საქართველოს ყოველთვის იწვევდა განსაკუთრებულ ინტერესს, იმიტომ რომ ეს რაღაც პატარა ტერიტორიაზე ესეთი მიკროკლიმატების და ასეთი ბუნების ერთობლიობა, რომელშიც რაღაცა განსაკუთრებული ერთი და იგივე ჯიშის ვაზი აქ დარგული, მაგალითად და დედამიწის სხვა ტერიტორიაზე დარგული, რაღაც განსხვავებულ
თვისებებს იძენს. აქედან გამომდინარე ყველაფერი უფრო გემრიელია. სვანური კარტოფილიც ჯობია, პერუანულ ყველაზე მაგარ კარტოფილს და ჯოპორტის პომიდორი თავს სოფლიოში ყველა პომიდორი. და პლუს მაგას დიდი ინტელექტის იმედი მაქვს, რომელიც საქართველოს მოსახლეობას ექნება შანსი, რომ ამ მიმართულებაში ჩვენ არასოდეს არ გქონია ისტორიულად ამის შესაძლებლობა, იმიტომ რომ ყოველთვის თამტერს ვებრძოდით, ისე ფერზე დავდგებოდი, ისე დაანგრევდნენ, ისე ფერზე. დაგჭა ეგ დიდი ინტელექტი, ამ ვარდის გუშინ წინ ვიყავი თბილისის City Mall-ში ბავშვისთვის ფეხსაცმელი უნდა მეყიდა და დავით რკუნი რომ ყოველი მეორე გოგონა ვინც მუშაობდა იმაში City Mall-ში სრულიად შუშის თვალებით იღებდა selfies. აი ამასთან მიმართებაში რას ვერცი ხა იმ გოგოებს, მაგრამ დაგჭა რომ ანუ თემურ 30 წლიანი უმოწყალო გაჩანაგების მერე და ატვინის ამორცებს აი ეს დიდი ინტელექტი რომელზეც საუბრო. გაგცემ ჩემ პასუხი იქნება ობიექტურები რო ობიექტური იქნება და გაგცემ ძალიან მარტივ პასუხს პირობითად მაგალითად თუ ვიღაცა სედანს ცდილობს რომ გაუშვას მთაგორიან რეგიონში ის იქ ვერ იმუშავებს, მისი ადგილი არის ძალიან სერიოზული გზებზე გაშვება. ჩვენი საქართველოს მოსახლეობის ეს პოტენციალი ეგრე დაეთრგუნა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ იმ მოედანზე, სადაც უნდა ვიყოთ. მარტივად რომ ვთქვათ, თუ თევზი ვერ ადის ხეზე და ვიღაცა აიძულებს მას რომ ავიდეს ხეზე, ეს ამ დავალების მიმცემის ბრალია და არა იმის ბრალი, რომ თევზი უნდა ავიდეს ხეზე, თევზი უნდა გაუშვა წყალში. თუ ჩვენ აი ამ ინტელექტს მიმართავთ სწორად, ეს ყველაფერი მრავალმიმართული ვექტორები მოვა უკვე ერთ მიმართულებაზე, რაც იმსახურებს სახელმწიფოს ინტერესებით ამოძრავებული უკვე მანქანა, სადაც მოხდება ვექტორების გაერთიანება და შესაბამისად ჯამური ვექტორი იქნება უკვე კონკრეტული ძალის, სადაც უკვე მოხდება როგორი რომ იტყვიან შესაძლებლობა ის რომ შესაძლებლობა თითოეულ ადამიანმა თავის ნიჭის და უნარის შესაბამისად გამოავლინოს ბოლომდე და არ დახარჯოს დრო სელფებზე და აშენებენ, იმიტომ რომ დღეს მას ხა საკეთებელი არ აქვს. ბატონო, ესეთ შეკითხვა მაქვს ჩვენს მენიუს რო დაუბრუნდეთ, რომელიც მე ერთ-ერთ სტუმარს დავუსვი წინის წინა გადაცემაში თუ არ ვცდები. რუსეთის გამარჯვებას უკრაინაში უკვე ვეღარაფერი ვეღარ შეაჩერებს. რა უშლის ხელს რუსებს რომ აღადგინონ საბჭოთა კავშირი ამა თუ იმ ფორმით. გვაქვს თუ არა შანსი რომ გადავრჩეთ მაგას. საბჭოთა კავშირი არა კომუნისტური, არამედ ახალი მოდერნიზებული რუსული იმპერია, ხო და არ ჩაკლაპონ და არ შეგვიერთო. მოდი ასე ვთქვათ, შეშლით ფიზიკურად ხელს ვერაფერი ვერ შეუშლის, მაგრამ იმის გამო რომ კიდევ ერთხელ მომყავს ის მრავალვექტორობის მომენტი, თუ შენ შეეცდები რომ არა მიზნებით და ინტერესებით ყავდეს მოკავშირეები, არამედ ძალადობით ყავდეს შენ სივრცეში შემოყვანილი, შენი მდგრადობა და შენი უკვე აი მომავალში გათვლილი გლობალური თამაშის პერსპექტივები იქნება ძალიან ხანმოკლე. თუ შენ გინდა იყო ძლიერი მოთამაშე, მოდით ასე ვთქვათ, როდის არის გუნდი ძლიერი, როდესაც თითოეული მოთამაშის აბსოლუტური შესაძლებლობის გამოვლენაა შესაძლებელი, ხო? რა არის მთავარი ამ შემთხვევაში მწვრთნელის ის რომ თითოეული მოთამაშის შესაძლებლობები დაინახოს და ეს გააერთიანოს ერთი მიზნის მიმართულებით. ეს უნდა დაინახოს რუსეთმა და მე მგონი თუ სხვა სახელმწიფოები სხვაგვარად აზროვნებენ, შედეგები იქნება ბევრად უფრო დაქვეითებული და ყოველთვის შიდა დაძაბულობები ექნებათ, იმიტომ რომ სხვა არის სამყარო, გამოწვევები არის სხვა, დაპირისპირებათა სისტემა მეტად და მეტად გამძაფრდება თუ არ გაითვალისწინე ადამიანის სულიერი ნაწილი. ანუ ერთი არის მისი მატერიალური, მეორე არის მისი ცნობიერი და მისი სულიერი ნაწილი მესამე, ხო? ანუ აი ამ სამივეში ერთად უნდა ვხედავდე, მე თუ მინდა მივიღო მაქსიმუმი. და ვფიქრობ, რომ კაცობრიობა აი ამ დარტყმების, აი ამ ომების, აი ამ განადგურების შემდეგ ბევრი დაფიქრდება ამაზე. როდის იწყებს ადამიანი ფიქრს, როდესაც ის განსაცდელში ვარდება. აი ეს რაც დედამიწაზე ხდება, ეს არის ერთ-ერთი განსაცდელი, რომლის გარეშეც ვერც ქვეყნები დაფიქრდებოდნენ, თუ ხვალ რა უნდა ვაკეთოთ და ვერც სუბიექტები. შესაბამისად, ერთის მხრივ ეს განსაცდელი არის ძალიან ცუდი, მეორეს მხრივ ეს განსაცდელი იძულებელს ხდის ყველამ გადააფასოს ის ისტორიული შეცდომებით და შემდეგ და უკვე ახალი შემართებით, ახალ ლიანდაგზე შეაყენოს მოძრავი შემადგენლობა, თუ უნდა რომ აი ამ უკვე მრავალ პოლისურ დედამიწაზე
მიიღოს რაც შეიძლება მეტი და მეტი შედეგები. რა არის თქვენი მოლოდინი? ბოდიში რომ მოგაყარეთ ეს კითხვები, მაგრამ მაინტერესებს ღაზა, ისრაელის, პალესტინა-ისრაელის კონფლიქტის უახლოესი მომავლისა. ჩემი აზრი ემთხვევა თქვენას, მე უსმენდი თქვენ საუბარს, ეს პროცესი აუცილებლად გამწვავდება, იმიტომ რომ ასეთნაირად ამ მდგომარეობაში როგორც ის არის, ეს ვეღარ დაკონსერვდება. ეს მოცემულობა, ეს პარადიგმა აუცილებლად უნდა შეიცვალოს. ამ პარადიგმას შეცვლის შიდა ძალთა დაპირისპირებაც და გარეთ ძალთა უკვე ახალი ხედვებით მოტივირებული მოქმედებებით. ანუ ეს ქმედებები უკვე განაპირობა არსებულმა ვითარებებმა. ნახეთ რა მოხდა უკრაინაში, ხო, იქ უკვე ევროპაში ხდება ძალიან სერიოზული როგორც დაპირისპირება, კი ცდილობენ რაღაცებში იყვნენ ერთად, მაგრამ აშკარაა შიდა განხეთქილებათა ვექტორების გაჩენა. ანალოგიურად, ესე იგი ახლო აღმოსავლეთში ეს საკითხი იქნება მუდამ ნაღმი, რომელიც აი ამ გლობალურ უკვე ახალ პერსპექტივაში, ახალ კარიბჭეებში ვეღარ გაეტევა. გამწვავების მოლოდინი, რომელიც თქვენ გააქვთ, ჩვენს ბუნებრივ შემდეგ კითხვას გამწვავების შედეგად რა მოხდება და მან სამი ვარიანტია. ერთი არის ისრაელის სამწუხაროდ სრული განადგურება, რაც სხვათა შორის არც ისე შეუძლებელ სცენარად მიაცნია ძალიან ბევრ მოაზროვნეს, ანალიტიკურ ცენტრს, რელიგიურ წინასწარმეტყველებებზე, რომ არაფერი ვთქვათ, ეხლა სხვა საქმეა. ნიშნავს თუ არა ეს აპოკალიფს და არმაგედონს. იმიტომ რომ არმაგედონის მინდორიც მანდვეა და მთელი ესხატოლოგიური მოლოდინებიც მანდვეა, ხო? 200 მილიონიანი ჯარის ერთმანეთთან შეტაკება და ასე შემდეგ, ხო? მეორე სცენარი არის, მოდით მე ესე ცოტა პრიმიტიულ ენაზე ვიტყვი, ერთი სახელმწიფოს ფარგლებში გადაწყვეტილება, რომლის შიგნითაც ებრაელები და პალესტინელები თანაბარი უფლებებით სარგებლობენ და მესამე ვარიანტი არის two-state solution, ანუ ორი სახელმწიფოს მოდელი, რომლის შიგნითაც არის მაინც ანკლავიზირებული, ასე ვთქვათ, პალესტინური ორი ანკლავი, რომლებსაც დაერქმევა სახელმწიფო, მიეცემა მეტი უფლებები და ისინი, როგორ ვთქვა, ნაკლებს იომებენ ერთმანეთში, ვიდრე ეხლა ომობენ. აი თქვენ რომელი უფრო ასე ვთქვათ, რომ ყველა ასე ვთქვათ საშიშია და თქვენ რომლის უფრო გეჟინიათ ამ სამედან. რომას ელოდებით თქვენ? მოდით ასე ვიტყვი, ერთია რა შეიძლება ვიფიქრო მე, მაგრამ მეორე ვიცი რომ როდესაც არსებობს ძალიან სრულად მოდით სხვა მაგალითი განვიხილოთ. ტექტონიკური დაძაბულობები მიწისქვეშა ფილებში, ხო? იმ დროს, როდესაც მოხდება შეუმდგარი სეისმოლოგი, ძალიან ახლო ვარ, მაგანათლება მაქვს მაგ თემასთან. კი ბატონო, როდესაც მოხდება ამ ძალთა გამოთავისუფლება, რეალური ნაპრალები საით წავა, წინასწარ ამას ვერავინ ვერ ეტყვის, მაგრამ ფაქტი იქნება ერთი, რომ ძალები გამოთავისუფლდება. მართალია სადღაც გარკვეული დაჭიმულები დაძაბულობები დარჩება, მაგრამ ძირითადი ძალა უნდა გამოთავისუფლდეს. სხვაგვარად, წონასწორობაში ვერ მოვა სისტემა. ამიტომ ერთ ვარიანტშიც, მეორე ვარიანტშიც და მესამე ვარიანტშიც გარკვეული წონასწორობის ფაზებია, ხო? თავარი იქნება, ესე იგი, აი ამ უკვე ნაწილში დანარჩენი სახელმწიფოები როგორ შეთანხმებაზე მივლენ. სხვა შორის ამას იქნება ასევე დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ აქ უკვე აღარ არის საკითხი მარტო ისრაელის ან კონკრეტულად პალესტინის გადასაწყვეტი, იმიტომ რომ აქ სხვა სახელმწიფოთა ინტერესებია, რომელიც ან თანხმდებიან იმ დაძაბულობის დატოვებაზე, ან არ თანხმდებიან. ამიტომ არის რომ გამწვავების შემდეგ, როდესაც გამწვავდება, რა ძალები ამოქმედებიან და საბოლოო ჯამში უკვე ეს გამწვავება რა შეთანხმებას გამოიწვევს, ის იქნება ამაზე საბოლოო პასუხი. სულთიკოდ მომსაუბრებას დომინაციისა და რა კითხვები გაქვთ ამ თემაზე? მე ბატონ თემურს ვიცნობ დიდი ხანია და ჩემთვის არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოაზროვნა, ვინც შემხედრია საქართველოს სივრცეში. ამიტომ მე მინდა თქვა ერთი რამე, ის ნიჩზე ლაპარაკი ბატონ თემური არის ძალიან ბევრი გამოგონების ავტორი, ხო? ტექნიკური სხვა და მე მინდა ერთი რამე თქვა, ის თავიდან რითიც დაიწყეთ თქვენ ახალი ესე ფულადი ერთეულის თუ რაღაც შექმნასთან დაკავშირებით, ხო? ხო არ არის მართლა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამე, იმიტომ იგივე საბჭოთა კავშირის დროს და ადრეც და ეხლაც ქართული მეცნიერება არის ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში. ხო?
იყო ყოველ შემთხვევაში და გვაქვს ეს პოტენციალი რა და იმ სიტუაციაში, როდესაც საწარმო ბევრი დაინგრა საქართველოში და ანუ ინდუსტრიალიზაცია, საქართველოს რეინდუსტრიალიზაცია თითქმის შეუძლებელი ჩანს, ხო? და ფიზიკის ინსტიტუტში ტარაკნები დარბია, სადაც ნილს მორიეს, ხო არ არის ყველაზე დრონიკაშვილს დებატებისთვის, ხო? ხო არ არის ყველაზე ადვილი გზა რისი ნიჭის გაქვს და რაც პრინციპში გენეტიკურად თუ არ ვიცი რის გამო თუ გარემო პირობების გამო შენ მოგეცა, ხო? და ამას იმხელა დანახარჯი არ ჭირდება როგორც მაგალითად რეინდუსტრიალიზაციას, რომ საქართველოს პირველ რიგში წავიდეს ამ გზით, რომ ესე იგი მეცნიერების განვითარების და აი ეს რაც შენ თქვი გაეროს შემთხვევაში თქვა საქართველოს რაღაცა მეცნიერების ჰაბიც გახდეს მსოფლიოში. იმიტომ რომ პირობები გვაძლევს ამ თუ გინდა იგივე ჩვენ ბუნებრივი პირობები ეგ მაგარი ჰავა გვაქვს კაი ანუ როცა არაფერი აღარ გვჭირდება აბა რა ვქნა ჰავა გვაქვს მაგარი ჩამოდი ჩვენთან დანარჩენი თქვენი პრასი გვაქვს მეტყველებს ხო და ათელი არ გვაქვს და რაღაცა ვქნა ხო და აი ეს რაღაცა ეგეთი თუ კი ბოდოს ნახეთ სამწუხაროდ მოხდა ხოლმე ზოგიერთ შემთხვევაში ტერმინთა დაგლოვება, ну ყველაფერს ახლა ჩვენ ვეძახით ინოვაციას. სინამდვილეში არსებობს ინოვაცია და რენოვაცია. ანუ ინოვაცია არის სადღაც რაღაცა უკვე მიღწეული, რომელიც წარმოებაშია, მრეწველობაშია და მე უნდა გადმოვიტანო ჩემთან და ჩემთან არის სიახლე, ეს არ ყოფილა. ინოვაცია არის სიახლე, რომელსაც მე ვქმნი და რენოვაცია არის დავაშენო იმაზე, რაც სხვამ გააკეთა უკვე, ხო? ნახეთ მე როდესაც საუბრობ დაუშვათ ამ ინტელექტუალური პოტენციალის გამოყენებაზე, ერთში რაშიც ყველას გზა აქვს ხნილი, ეს არის რენოვაციური პოტენციალი. რა არის რენოვაციური პოტენციალი? დღეს რადგან დღეს მთელი მსოფლიო ლაპარაკობს დაუშვათ გარემოზე, ეკოლოგიაზე და შემდეგ, იმას ნიშნავს, რომ მე შემიძლია ნებისმიერი რამ გავაუმჯობესო, რომელიც დაუშვათ ეკოლოგიურად უფრო ენერგოეფექტიანი იქნება ამას შემდეგში, ხო? ანუ რაღაცა გაუმჯობესება. და იმ ტრიბუნაზე რომ მივიდივარ გაერთიანებულების და შემდეგ თქვა, რომ ჩემო კარგებო, თქვენ ხო ეკოლოგიაზე ლაპარაკობთ. აი მე აგორი გავაკეთე საქართველოში, რომელიც უფრო ენერგოეფექტიანი ვიდრე თქვენი და თუ თქვენ ამ პოლიტიკაზე გახართ ვერც ერთმა აგურმა ვერ უნდა გაიმარჯვოს შენობაში, ვიდრე არ გამოგელებს ვიდრე უკეთეს. თუ არა და აგერ ენერგოეფექტიანი აგური და ჩემო კარგებო, დამიმტკიცეთ, რომ თქვენ ეკოლოგიაზე ზრუნავთ. პირობითად ვამბობ, ერთი მაგალითი მოგწონს. ხო, იზრუნავს ეკოლოგიაზე, იმის არ იყოს ბოდიში სათვალავებში რომ გიწერენ ეკოლოგიაზე იზრუნეთო, პაპირსახოსნო გაგვარეცხიებთო, სინამდვილეში ხარჯის შემცირება უნდათ, იმის პირსახოძის ხარჯის. ახლა მეორე სოფლიოს აფერისტობის ერთ-ერთი მასიური მაგალითი. თან ამ აფერისტობაში ვიჭერ. ნახეთ, თუ ესე იგი ამას არ აკეთებს, მაშინ მე უკვე მეორე ტრიბუნაზე ვამბობ, ჩემო კარგებო, ეს არის აფერისტობა, იმიტომ რომ აგერ მე ამას ვაკეთებ. დიმა ღურწკაიას ჩვენ დაცვის უფროს და ჩვენ მეგობარს კენჭის გავლა ქონდა გავგიჟდით გადავყევით და ლოფემ გიორგი ლორთქიფანიძემ გვირჩია ერთ-ერთი ქართველი ექიმი, ვინც ბალახებით ამზადებს წამალს და დალია თუ არა დიმამ აი ამ წამებაში და ტკივილებში ეს წამალი, ტკივილი ეგრევე მოეხსნა, ეს კენჭები ეგრევე დაეშალა უტკივილოდ და ამას ნობელის პრემია ეკუთვნის რა ამ ბალახებში ვინ მიასუნიებს, ხო? იმ ხელაფული კეთდება კენჭების გავლაზე და თირკმელებში ხალხის წვალებაზე, რომ ბიგ ფარმა მაკაც ჯობია დაცვა მიუყენოთ, აი ნატა ფერაძეს რო იცავს პოლიცია, მაგაც მიუყენოთ, რომ ბიგ ფარმა ამას ამ გადაცემიდან როგორ ამე არ დაუშაოს ჯვარიც. კი ბატონო, აი ესეთი რაღაცების მოგროვება, აი ხო ნახეთ, ჩვენი მთავრობა იყო ჩასული ჩინეთში. ხო? ყველაზე ძალიან მაღიზიანებს, როდესაც შენ რაღაც დერეფანზე მელაპარაკები, ამ დერეფნის გარდა შენ თუ ფუნქციას, შენ თუ ხარ ერთი ფუნქცია არის, ერთ-ერთი ფუნქცია არის შენი დერეფანი. ამ დერეფანზე რა კვანძების აწყობა შეგიძლია, იმიტომ რომ მასე დერეფანი ჭირდება. აი აქ დავსვავდი შეკითხვებს. მე მინდა ტექნოლოგიური აი ეს აქ ამის გამო ეს იმნედლეულზე აწყობილი ამის წარმოება და პირველ რიგში დავაყენებდი პირობებს, რომელ პირობებში მაწყობს მე დერეფნის ფუნქციის, რო იტყვიან გაშლა. ანუ თუ შენ მოთხოვნების დაყენება არ შეგიძლია და შენ მხოლოდ მზად ხარ ნებისმიერ შემთხვევაში იყო დერეფანი, მაშინ ისე სიმბოლურად მოვიყვან მაგალითს, რომ საქართველოს ჭადრაკის მაგიდაზე ყოველთვის იყო მხედარი მაინც. სოფლიო ჭადრაკის მაგიდაზე რეგიონში იყო მხედარი. ეხლა მე ევროპა და დასავლეთი მეუბნება რომ მე არც მხედარი ვარ, არც პაიკი ვარ, მე ვარ უჯრა, რომელსაც დადიან. დადიან.
ხო და მე ვეუბნები რომ მე უჯრაც ვარ და ამ უჯრაზე ფიგურაც ვარ მინიმუმ აი ის მხედარი, იმიტომ რომ რეგიონში მე მქონდა ყოველთვის ჩემი ფუნქცია. როდის ხარ შენ პოლიტიკაში ძლიერი სახელმწიფო, როდესაც შენ ეკონომიკაში ხარ, რამხელა ძალად გაქვს ეკონომიკაში, იმხელა გავლენა და ძალა გაქვს პოლიტიკაში. დანუცემ რა, აი ამოხსენით თუ შეიძლება პირდაპირ ამ გადაცემაში, ჩემთვის ძალიან თქვენი ანალიტიკური ბრწყინვალე გონებით ქება არ მინდა, ჩემთვის ძალიან უცნაური და ამოუხსენელი პარადოქსი. რომ ვაჭარი კაცი ვიძინა მერკანტილური რომელსაც თითქოს ტვინი უნდა კონდეს მოქოქილი მაგას და აქვს კიდეც ხო დერეფნების ოპტიმიზაცია იქნება ეს თუ რა ქვია წარმოების განვითარება იქნება ეს ყველაფერი ეს ხო თუნდაც მის მერკანტილურ პოლიტიკურ ინტერესებს წაადგებოდა ანუ რაც უფრო გამდიდრდებოდა ქვეყანა მით უფრო კარგად იქნებოდა მათ შორის ისიც როგორც ამ ქვეყნის მმართველი და რატო ხდება რომ აი ეს მთელი კამარილია მის გარშემო ამ უსახო ჩინოვნიკებისა და დეპუტატებისა გადასული არის კორპუსების მშენებლობით თბილისში უპრიმიტიულეს მაყუთის კეთებაზე და დემოგრაფიას სრულ განადგურებაზე აფთიაქების და იმის რა ქვია კაზინოების ბიზნესებით ჯიბის გასქელებაზე ანუ რომ თუჩორის მევახშეობა ხო მევახშეობაზე აი რატო მოხდა ეს ბიჭო ამაში მაინც იყავით მაგრამ მესმის რომ იმას პლატონთან და იდეოლოგიასთან და სოციოლოგიასთან და გეოპოლიტიკა ახლოსაც არ გაგივლეთ ხო ხართ ვაჭრები მოახდინეთ საქართველოს სავაჭრო ინტერესი ყველაფერი დასული არის ნავთობის ტრანზიტზე მაყუთის კეთებაზე ბიტკოინების იაფტენზე მაყუთის კეთებაზე კორპუსების მშენებლობით თბილისის და საქართველოს დემოკრატიით აი გამოხსენეთ ეს პარადოქსი აი ვაჭარი და ბიზნესმენი კაცი ხო რომელიც თითქოს ნუ ისეთი მაგარია რომ ყველაფერს ამას უნდა ჩოთქავდეს და აი უპრიმიტიულესი ქვეყნის დამღუპველი რაღაცა უმახინჯესი ახალი ფორმა კორუფციის მარიაჟი ჩინოვნიკებით რომლებიც ეკრანებიდან და სელფებით გვეპრანჭებიან და სრული დეგრადაცია რატოა რომ თითქოს და მერკანტილური პოლიტიკოსების კლასი ვერ ახდენს ქვეყნის მერკანტილური ინტერესების განხორციელებას შეგიძლიათ ამიხსნათ ეს კი ბატონო აქ უკვე მომიწევს კანონზომიერებაში გადმოსვლა, იმიტომ რომ ბიზნესის ფსიქოლოგია მეც გარკვეულწილად ყოველთვის ბიზნესში ბავშვობიდან რო ეთქო წარმოებაში ვარ სავესო მრეწველობიდან მუშიდან დავიწყე და ესე გავიარე მთელი ჩემი ცხოვრება ბიზნესის ასე იგი აზროვნება ლოგიკა არის მინიმალური შრომით მაქსიმალური მოგების მიღების პრინციპი და აი ამ სისტემის გაშლა სახელმწიფოს მართვის მიდგომა, სახელმწიფო მმართველის მიდგომა არის მინიმალური პრობლემებით მაქსიმალური კეთილდღეობის შექმნა, რაც ბიზნესმენის მენტალიტეტისგან საერთოდ განსხვავდება. ანუ აქ საუბარია კეთილდღეობაზე, შენი მინიმალური რო იტყვან ენერგო თუ ინტელექტუალური ფიზიკური დანახარჯებით, ანუ მოდეს ვთქვათ მინიმალური ბიუროკრატიით მაქსიმალური კეთილდღეობის მაგრამ არა შენ კლანის კეთილდღეობაზე, არამედ თქვენ ამ მოსახლეობის კეთილდღეობაზე. სახელმწიფო ეს არის, იმიტომ რომ ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს, რომ ანუ თუნდაც ისევ ეკონომიკის კანონებიდან გამომდინარე, რაც უფრო მოჭირნებული, ანუ უჭირს მოქალაქეს და უშუალოდ ცხოვრება მით უფრო ნაკლები მაქვს გაყიდვები, ხო? ანუ ჩემი ამოცანა რა უნდა იყოს, რაც უფრო მდიდარია მოსახლეობა, მით უფრო მეტი მაქვს გაყიდვები. მე თუ ვარ ბიზნესმენი, ხო? წარმოიდგინეთ, გაჭირვებული მოსახლეობის ყიდვის უნარიანობა და მთლიანად წარმოადგენს საქართველოს მილიონერებით არის სავსე, რა გაყიდვები მექნება, იმიტომ რომ მას მოთხოვნა აქვს, მაგრამ დაკმაყოფილება არ შეუძლია. ესე იგი, თუ ამ კუთხით აზროვნებს დაუშვათ ბიზნესმენი, ბიზნესის წარმომადგენელი, მაშინ ის უკვე სისტემაში უნდა დადგეს და არა ერთმა ბიზნესმენმა უნდა უყუროს თავისი კუთხიდან, იმიტომ რომ თუ ამ მიდგომით მიუდგება, მაშინ კონკურენტი არ აძლევს მას საშუალებას, რომ განავითაროს ეს ლოგიკა. შესაბამისად, ამას თალკი ბიზნესმენი ვერ აკეთებს. ეს მხოლოდ სახელმწიფო ფუნქციაში უნდა შედიოდეს, რომ აი ამ მინიმალური პრობლემებით შექმნა მაქსიმალური კეთილდღეობა, რომელიც მე უკვე ავტომატურად უბრუნდება ყველა ბიზნესს, თუმცა ცალკეული ბიზნესი როგორც მგელი იქცევა ზოგადად ეგრე, იმიტომ რომ ის კურდღელი რომ მე დავიჭირი არ მინდა არავის არ გაუნაწილო და ეს კურდღელი მე უნდა შევჭამო. ჩემი აზრით ბრწყინვალე პასუხია, გმადლობთ, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ვაჭარი ხალხის საქმე არ არის სახელმწიფოს მშენებლობა, მაგრამ ჩემი აზრით საქმე უფრო რთულად არის. ანუ მოდი ესე ვთქვათ რა,
პოეტსაც, ხატვარსაც, ვაჭარსაც, ისტორიკოსსაც ყველას შეუძლია მას ფეხბურთელსაც და რეგბისტსაც ყველას შეუძლია სახელმწიფო მართვაში ადეკვატური და ქვეყნისათვის სასარგებლო წვლილის შეტანა თუ ის ამ სართულზე ასვლისას ან შემთხვევით ავარდნისას ტუმბლერს გადართავს აი აქ რა და დაიწყებს სახელმწიფო აზროვნებას და არ დარჩება ვაჭარი, კორუფციონერი, ან ზარმაცი პოეტი, რომელიც მე ვარ, ან მხატვარი, ან აიღე ეს სიმაღლე, ხო, ან აგაგდო ტალღა, მაშინ უნდა გამოცვალო როგორ რა დავარქვათ, აზროვნების პარადიგმა, ხო, რაღაცნაირად. რაც აშკარად აი 12 წლის განმავლობაში ამათმა ვერ შეძლეს. აბსოლუტურად გეთანხმები. და არც აპირებდა. აი ნახეთ როგორი ერთი ეგეთი დეტალია აი ამ მაგალითი თქვენ რომელიც მოიყვანეთ ჩვენ ვიცით რომ ეგრეთ წოდებული საპარლამენტო სახელმწიფოში ზოგადად პარლამენტი ეს არის წარმომადგენლებითი ორგანო. რატომ არის წარმომადგენლებითი ორგანო? იმიტომ რომ იქ უნდა იყოს ყველა ხედვა წარმოდგენილი, რასაც წარმოადგენს საზოგადო მხატვარი ის ყველა. მაგრამ უბრალოდ ის კი არ უნდა იყოს რომ შენ იმ დარგის წარმომადგენელი ხარ. შენ დარგში უნდა ხედავდე შენი დარგის განვითარების პოლიტიკას. ანუ მე თუ ვარ მაგალითად დავშვით ხელოვნების წარმომადგენელი, მე უნდა ვხედავდე ხელოვნების განვითარებას, რა ჭირდება საქართველოს, როგორი პოლიტიკა ჭირდება, რომ ეს დარგი განავითარო. ვიღაცა მედიცინაში, ვიღაცა მრეწველობაში. ეს მიდგომა რა გვაქვს ჩვენ პოლიტიკურ პარტიებში შეყრილი ყავს პიროვნებები, რომელიც რაღაცას მხარს უჭერენ, რაღაცა ისა, აუ მხარს მიჭერს, მაგრამ კითხვა რომ დავსვა ეს რომ მე ჩავსვი სიაში რა პოლიტიკას ხედავს თავის დარგში ანუ პირობითად სოფლის მეურნეობის თანამშრომელია ხო თხონ და ვკითხო აი შენ რომ პარლამენტში იქნები როგორ ხედავს სოფლის მეურნეობის განვითარების პოლიტიკას საქართველოს თუ მას მის დარგში პოლიტიკას ვერ ხედავს და მით უმეტეს პოლიტიკური წარმოდგენა არ აქვს როგორ უნდა იყოს დარგის პოლიტიკა ის წესით ჩემ პარტიულ სიაშიც არ უნდა იყოს მაგრამ ამას ვაკეთებთ ამას რომელი პარტია აკეთებს პრინციპში არც ერთი ეძებენ ერთგულებას ერთგულების ნიშნით და მარტო ეგ არა ბატონო თემო მე ვიცი რომ რაღაცა სიაში ჩაწერეთ რაღაც თანხავებს ეგ უკვე სხვა პრობლემაა. ეგ არის თავიდანვე საწყისში არასახელმწიფოებრივი აზროვნებით პოლიტიკას შესვლის სურვილი. სახელმწიფოებრივი აზროვნებით პოლიტიკას შესვლის სურვილი უნდა იყოს, ესე იგი, ნახეთ, პირობითად ვთქვათ, ცოდნი ადამიანი. მაგრამ მას თუ აკლია სამშობლოს სიყვარული, ეს ცოდნა შეიძლება სამშობლოს საწინააღმდეგოდ იქნეს გამოყენებული. სამშობლო უყვარს, მაგრამ ცოდნა არ აქვს. ესეც უვარგისია გავიარეთ, ვიცით რაც ხდება. ანუ მე უნდა ვიცოდე უნდა მიყვარდეს და უნდა შემეძლოს პასუხისმგებლობის აღება და შემეძლოს ანუ მე უნდა ვგრძნობდე ამას რომ ეს დაახლოებით ნიშნავს იმას რომ მე თუ არასწორად მართე ჩემი ოჯახი ჩემი მეუღლე ჩემი შვილები ყველა უბედურდება ეს შეგნება უნდა ქონდეს ადამიანს ამ შეგნების გარეშე სახელმწიფოს მმართველობაში მისვლა საკუთარ მხრებზე აი ამ პასუხისმგებლობის აღება არის ურთულესი. ანუ უნდა იყოს რაღაცა მინიმუმი, აი თქვათ გინდა პოლიტიკოსობა, აი მინიმუმი მოთხოვნილე უნდა იყოს წესიერი მეოჯახი. და ქველი, ხო? შენ ოჯახს ზრუნავ და კიდე რაღაც ჯანი გრჩება, რომ ან მანეთით, ან სიტყვით ან საქმით იქველმოქმედო ვიღაცას დაეხმარო რა აი ჯერ ეს მანახე და მე მაინტერესებს შენ ეს გარდა მაგისა მე არ მაინტერესებს სივში რა გიწერიათ ბატონებად მე უყურებ ცხოვრებაში რა აკეთებ ხო რა რეპუტაცია ხო რა ავტორიტეტი გაქვს შენ საზოგადოებაში სივში ჩაწერილს მოყვა მარტო კეთება მარტო შენება და საქმეებმა მე დამიდასტურა რომ თქვენი ადამიანი ხართ მე მაშინ გაბედულა თუ ადახუჭულმა შემიძლია მოგცეთ ხმა პირობითად ხო მაგრამ ასე ვინ უყურებს ჩვენთან ხო აი 20 რამდენი 33-34 წელი ერთ და იგივე სახეებს ხედავთ პოლიტიკაში. აი როგორ მოხს? მიუხედავად ამისა, ესეთი კითხვა მინდა დაგიშვათ. როგორ გონიათ? აი ხო დღეს რო ჩავატაროთ გამოკითხვა ჩვენი საყვარელი და არქიტექტურულად განადგურებული თბილისის ქუჩებში, აი გამლელებთან. დამისახელეთ რამდენი პარლამენტის წევრის დასახელებას შეძლებთ. როგორ გონიათ? საშუალოდ რამდენ გვარს გაიხსენებს გამვლელი? შენ გონია რომ ვერც ერთს. შეიძლება სამიანოთ 5? ეგ ზოგიერთ საშუალოდ. რას ლაპარაკობ? 5 მე ვერ გავიხსენ. სერიოზულად გეუბნები. ვე 5 მე ვერ გეტყვი.
ხო ის მაჟორიტარული სისტემის მოსპობაც იმიტომ ხო არ მოხდა რომ ანუ გაუსახურება ანუ მასიური გაუსახურება ავტორიტეტების ხო აი ვინ არიან აი ეხა იქნება ცუმბარუმბა არჩევნები აი ვინ არიან ვერ იტყვის ხალხი თუ ჩვენ გადავედით პროპორციულზე მინიმუმ უნდა ყოფილიყო მაჟორიტარული პროპორციული ამ პროპორციას უნდა წარმოადგენდეს კონკრეტული სახე კონკრეტული პიროვნება ანუ მე ვიცი აი აქ მაგრამ მაგეთებს ვერ მართავ პიროვნებები უფრო ძნელი სამართავია ვიდრე მასაში შეყრილი ესეთი კარვაზული სამართავია ამიტომ ამოცანები და მიზნები მათი უკვე ჩანს რომ ისეთი არ არის საბოლოო დიდებული ბატონო თემურ ბასინ არც ვიცი რა როგორ გითხრათ მადლობა და გთხოვთ რომ კიდე მოგზავნოთ ჩვენს გადაცემაში როგორც გიგეცლებათ რა უღრესი მადლობა სტუმრობისთვის დიდი მადლობა შეხვედრებამდე კარგად ზამდებოდეთ გამარჯობა პატივცემულო საზოგადოებრივ